Bakhmaros შესასვლელში პოლიცია და რამდენიმე ათეული სპეცრაზმელია მობილიზებული. Ძალოვანებმა კურორტზე არ შეუშვეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრები. Ხუთი ახალგაზრდა დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში პოლიციის ავტომობილებში ყავდათ დაკავებული. Და რა ხდებოდა ბახმაროსში, ჩვენ რამდენიმე წუთში საშუალება გვექნება პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა თეონა გიორგაძე ჩავხვდოთ. Ლაგე კლავ უბრუნდებით ბახმაროს და რა მოხდა ბახმაროსში, ჩვენ საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა თეონა გიორგაძე ჩავხვდოთ. თეონა, მოგესალმებით, დაგისმენთ. ბახმაროობა წელს გურიაში უჩვეულოდ აღინიშნა პოლიციის მანქანებითა და სპეცრაზმით, რომელმაც პრეზიდენტის განსაკუთრებული უსაფრთხოების გამო ღონისძიებაზე არ შეუშვეს ქართული ოცნების წევრები და აქტივისტები ერთი საათის განმავლობაში სპეცრაზმისა და პოლიციის მანქანებში დააკავეს, თუმცა დაკავების მიზეზი ამდრომდე უცნობია. მოვიდა მე ვიღაცა პოლიციელი, როდესაც ჩადეკით მანქანაში, თორე ჩაქრის, თორე ჩაქვარეს მანქანაში. ერთი საათი გვაყურებდა საი აქ, სადაც მე მიყვარს ბახმარო აწერია. გვაყურებინეს იმას, რომ ხალხს როგორ არ უშვებდნენ. ჩვენ ვიყავით ერთი საათი დაკავებული პოლიციის მანქანაში, მე გადმოგუშვეს გარეთ და ჩამოგვიყვანეს აკირად შორს. ხუთი ადამიანი უბრალოდ ვიდექით გზასთან და უყურებით როგორ შემოდიოდა ნაცმოძრაობის ვაშკან კოლონეთი, როგორ შემოდიოდა. უბრალოდ ვიდექით, არც არაფერი აუხსნათ საერთოდ. არაფერი არ, უბრალოდ რო ჩაქვსოს მანქანაში, წაგვიყვანეს, თხოვდით აიხსნათ რის გამო რა მოხდა, რა დავაშავეთ. ბახმაროს დღეს საქართველოს პრეზიდენტი ეწვია, რომლის დასახვედრად ტრადიციულად გურიის სხვადასხვა სოფლებიდან ხალხი სხვა ავტობუსების კოლონებით ჩამოიყვანეს. ბახმაროობა ტრადიციული სახალხო დღესასწაულია და ის ყოველი წლის 19 აგვისტოს აღინიშნება სხვადასხვა ტრადიციული ღონისძიებებითა და დოღით. მადლობა თეონა, ბახმაროდან თეონა გიორგაძე საუბრობდა.